Ah ouais, t'as essayé là. ეხა აქ სრიალი არ ჯობია იყლეობაში სრიალს. ჰა? ჰა? ხოდა მთელი დღე აქ სრიალებ, თოდა. პირველად გადმოვიყვანე, ეხა დღეს ბუტრაკებს გადმოდი მეთქე. აი ხა და აიქიდან დასფუსკე როგორიც გინდა და თან ბალიშები ჩითავ შეგილა ზედი ხტუნაო. სუბალამდე არ ჩახვიდე. ახე რა კარაქია ბიჭო. აი გორი დღე აქვს რეალი პლუს და ვერ გადმოვიყვანე ნიკოს. всё გადავედით ხა. ეხა მაგარ ტრამპლინზე წაგიყვან ნიკუშა. როგორ არის პირდაპირ გაუკვალავ შეეცემი დიდი დროფი არის. წამო, წე გამომყევი და გადმოხტი, ეგრე არ შეგეშინდეს.